საქართველოს იუსტიციის სასწავლო ცენტრის პროფესიული ტრენინგების დეპარტამენტმა კიდევ ერთი ახალი ტრენინგ-მოდული ეფექტიანობის აუდიტი შექმნა. ეფექტიანობის აუდიტი წარმოადგენს აუდიტის იმ ფორმას, რომელიც აფასებს რამდენად ეფექტიანად, ეკონომიურად და შედეგიანად იყენებს ორგანიზაცია რესურსებს დასახული მიზნების მისაღწევად. ტრენინგის მიზანია მონაწილეებისთვის ეფექტიანობის აუდიტის დაგეგმვის, განხორციელებისა და შედეგების შეფასების თეორიული და პრაქტიკული ცოდნის მიწოდება. სწავლება ორიენტირებულია თანამედროვე აუდიტორულ მიდგომებზე, რეალურ кейსებზე და ანალიზზე, რაც მნიშვნელოვანი საფუძველია ეფექტიანი აუდიტის წარმართვისთვის. აღნიშნული ტრენინგი მონაწილეებს დაეხმარებათ როგორც აუდიტის პროცესის დამოუკიდებლად მართვაში, ასევე ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების უნარების გაუმჯობესებაში. ეფექტიანობის აუდიტის ტრენინგი ჩაუტარდათ იუსტიციის სამინისტროს სისტემაში დასაქმებულ შიდა აუდიტორებს. ეფექტიანობის აუდიტი მნიშვნელოვან როლს თამაშობს საჯარო სახსრების მართვის გაუმჯობესებაში, ეკონომიურობის, პროდუქტიულობისა და ეფექტიანობის შესწავლით და მათზე რეკომენდაციების გაცემით. მსმენელებს შესაძლებლობა ჰქონდათ გაცნობოდნენ არსებულ სტანდარტებს, ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახურში არსებულ გამოცდილებას და საერთაშორისო პრაქტიკას. ტრენინგის დასრულების შემდგომ მსმენელები შეძლებენ მიღებული ცოდნის პრაქტიკაში დანერგვას.